NDI-ის ახალი კვლევები ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის მიერ ჩატარებული კვლევის მიხედვით გამოკითხულთა 43% ფიქრობს, რომ საქართველოში დემოკრატია არ არის. საპირისპირო პასუხი აქვს 38 ამავე გამოკითხულთა უმრავლესობის, ანუ 59% აზრით, საქართველოს სწორი მიმართულებით ვითარდება. კვლევის ავტორებმა რესპოდენტებს ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის შესახებ დაუსვეს შეკითხვა. 71% არ ეთანხმება მისთვის მოქალაქეობის ჩამორთმევას. კითხვაზე უჭერენ თუ არა მხარს მედიაში გავრცელებულ მოსაზრებას იმის თაობაზე, უნდა გახდეს თუ არა მიხელ სააკაშვილი პრემიერ-მინისტრი, გამოკითხულთა 36% ამედიას მხარს არ უჭერს. 33% კი პირიქით ფიქრობს, ამავე კვლევის მიხედვით, ხვალ რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, გამოკითხულთა 75% მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში. საზოგადოებრივი განწყობის დასარკვევად NDI-ის დაკვეთით კვლევა 4-დან 22 ივნისის ჩათვლით ჩატარდა. გამოკითხა 6299 რესპონდენტი. ხელისუფლება მათთვის მნიშვნელოვან ცვლილებებს ახორციელებს, პოზიტიური მაჩვენებელი მაინც დაკლებულია. ასევე დაკლებულია დემოკრატიის შეფასების პროცენტული მაჩვენებელი.